4 აპრილის უძრავი ქონების პროსპექტს ვაგრძელებთ და როგორც დავაანონსეთ გადაცემის ამ ნაწილში გარკვეულწილად ვაგრძელებთ პირველი ბლოკის თემას და საუბრობთ ვინ ეძებს გლობალურ ციფრულ სამყაროში საქართველოში არსებულ უძრავ ქონებას, რომელი ქვეყნებიდან შემოდიან ქართულ საიტებზე და რა მიზნობრიობით ხდება ქონების შეძენა. სტუდიაში გვერდებიან ნიკა ანჯაფარიძე, კომპანია მედიანა დამფუძნებელი, გიორგი კენჯუაშვილი, მარკეტინგული სააგენტო მავერიკის დამფუძნებელი და თემურ ებიტაშვილი SS.GE-ის წარმომადგენელი. დღემშვიდობისა, მადლობა თქვენი დროისთვის. გიორგი, მოდი თქვენგან დავიწყოთ, რას ტიპის ანალიტიკას იძლევა თქვენი სააგენტო, რა ტიპის ინფორმაციას ფლობთ, ვინ არის ის ადამიანები, რომელი ქვეყნებიდან ვინ საქართველოში უძრავ ქონებას ეძებენ? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მეორე რიგში შეგვიძლია რომ ორად გავყოთ. იდეაში ორად იყოფა ყველაფერი. ეს ხალხი, ვინც აქ არიან ჩამოსული და აქედან ეძებენ, მათთან არ არის რაღაც ბარიერი. გულისხმობ იმას, რომ მათ შეუძლიათ ადგილზე ნახო, მიიღონ პროდუქტი. და მეორე ხალხი, რომელიც არის უცხოეთში, იმ ქვეყნებში, რომელსაც წარმოადგენენ თავის მხრივ. აი აქ ხდება ერთი პატარა გამოწვევა. გულისხმობ იმას, რომ ყოფილა შემთხვევები, როცა სხვადასხვა ციფრული არხით მივიღიათ ინფორმაცია, მაგრამ მაინც ეძებენ შუამავალს. ანუ მიდის სანდოობაზე, ესე ვთქვათ, დიდი ყურადღების დათმობა და რაც შეეხება არხებს ამ მიმართულებითაც, ის დეველოპერული კომპანიები, რომელსაც ჩვენთვის ძალიან ნაცნობია სახელზე, ესე ვთქვათ, არ დაუწყვილმანდები, როცა ჩვენ ვისაუბრეთ გადაცემის შესახებ, ერთად კლავარ საიტში მოვიძებ ინფორმაცია და ვნახე, რომ პიროვნულად თვითონ კომპანიები არც ისე დიდ აქტივობებს აკეთებენ, მაგრამ ეს აქტივობები რაც ჩანს უცხოებისთვის, კი, ამ შემთხვევაში. და ეგ აქტივობაც ორად იყოფა. ერთი არის ემიგრანტებისთვის, რამაც შეცდომაში არ უნდა შეგვიყვანოს, და მეორეა უცხო ქვეყნის მოქალაქეების, რომლებიც ძირითადად უფრო ინვესტიციის მხრივ აკეთებენ. თუმცა ამ ნაწილში ალბათ უფრო ბათუმში მდებარე კომპანიები მუშაობენ და ბევრ მათგანს აქვს სხვადასხვა ქვეყანაში გაყიდვების ოფისი, რასაც ერთხელ შეიძლება თქვენ ისე შეხოთ. დიახ, უფრო გაყიდვების ოფისი, ანუ უფრო ეგრეთ წოდებულ ცოცხალი გრაუნდზე ოფისები და ის, რაზე ჩვენ ვსაუბრობთ, ციფრული საჭიროებს დახმარებას, ესე რომ ვთქვათ, და დახმარება საჭიროებს იმ მიმართულებით, რომ აი სხვადასხვა შემთხვევაში, როცა ვსაუბრობ და ეს პლატფორმები თავისთავად მოიაზრებს Google-ს, მოიაზრებს LinkedIn-ს, საინვესტიციო მიმართულებით, ყველა შემთხვევაში მაინც სადღაც საჭირო არის შუამავალი კომპანია და ყოველ შემთხვევაში, როცა დაუმყარებიათ აქტივობა სხვადასხვა კომპანიის შემთხვევაში, მაგრამ მერე კომპანიასთან მისულან სხვისი დახმარებით. მაინც ეძებენ შუამავალ სანდო პიროვნებას იმისათვის, რომ თავი იგრძნონ დამშვიდებლად. ანუ ეს ნიშნა ასათვისებელი აქვს დღეს არსებულ დეველოპერულ კომპანიებს, ვინც ბაზარზე მუშაობს, მათ შორის უცხოელებისთვის, არ არის ხელმისაწვდომი და სანდო ის ინფორმაცია, რაც შეიძლება ინტერნეტში წააწყდეს. დიახ, ოღონდ ანუ მე მაინც ვიტყოდი, რომ უფრო ძლიერად არის გასაკეთებელი, ანუ ესე გათითოთკაცებული აქტივობა ცოტა რთულია და უფრო რაც გაერთიანებული აქტივობა უნდა იყოს. ეხლა როცა ამ კლუბებს ნახულობდი, ნახე, რომ საუდის არაბეთიდან ძალიან დიდია აქტივობა და ნახვა სხვადასხვა მიმართულებით, ხო? რომელი ქვეყნებია კიდევ? არის ამერიკა, ოღონდ ამერიკაში ზუსტად ეს ნაწილი იკვეთება და ის ცოტა ისეთი სახუმარო სიტუაცია იყო, იმიტომ რომ ჯორჯია ტოპში არის და თავის თვითონ შტატი აქვს და დიდი ალბათობით ეს საინვესტიციო მიმართულება არის, მაგრამ უკვე დახმარებით კომპანიებისა, კომპანიების ვებგვერდების ანალიზებისა, რომელსაც სხვადასხვა კლავარ საიტი გვაძლევს, ხედავთ, რომ ამერიკა არის ტოპში, საუდის არაბეთია, ესე რომ ვთქვათ, რუსეთი, ყაზახეთი, უკრაინა ამ მიმართულებით არის ძალიან დიდი აქტივობა, ისრაელი. მე მგონი სვადია ეს, თუ შეგიძლიათ რაღაცა ბოლოსლებისგან განმავლობაში, აი ვინ გაიზარდა, ვის მიმართ გაიზარდა ინტერესი ბოლო პერიოდში, რაც თქვენ შეიძლება აქამდე არ იყოს. რუსეთი გვესმის, რომ შებასულიყო, მაგრამ არ ვიცი, საუდის არაბეთი თუ ამერიკა შეიძლება ნაკლებად აქტიურობდა. თქვენ ახსენეთ ბათუმი და ამ შემთხვევაში, აი ბათუმის შემთხვევაში და უფრო ზღვისპირეთის მხარეში უფრო მეტად ეს ეგრეთ წოდებული გალფის ქვეყნები აქტიურობენ და არის. უბრალოდ ერთის დეტალზე დამატება მინდა კიდევ, რომ გარდა ციფრული აქტივობისა, საჭირო არის სანდოობის ნაწილი, რომელზეც
თითო კომპანიის მიმართულებით ცოტა რთული იქნება და გაუჭირდება. თუ უფრო საჭირო არის რაღაც ერთობლივი, მასირებული შეტევა ციფრულთან მიმართებაში. კი ბატონო, ნიკასაც კითხავ, აქვე თქვენი ინფორმაცია, თქვენი მონაცემები რას ამბობს? ერთის მხრივ Airbnb-ს მიმართულებით ქირის ნაწილზე გაქვთ რაღაც გარკვეული სურათი და მეორის მხრივ მედიანას მიმართულებით უკვე რაღაცა ყიდვის კუთხით. ვინ არის, ვინ ინტერესდება საქართველოში უძრავი ქონების შეტევით? შემიძლია ჩვენს მიმართულებაზე ვისაუბრო მედიანა ზოგადად თქო, რაც აღნიშნეთ იმას ვაკეთებთ, რომ ზუსტად ამ სანდო სერვისს თავაზობთ იმ ხალხს, ვისაც უნდა თქვა ინვესტიციოთ უკვე Airbnb-ზე გასაქირავებლად ბინის ყიდვა. და ანუ რაც დავიწყეთ, საკმაოდ დიდია გამოხმაურება. რეალურად ესე ჩვენთან ერონების მიხედვით არ შეცვლა, იმიტომ რომ თქვა დაემთხვა ჩვენი გახსნა ამ რუსებთან ამბებს და რუსებზე ესე ავყიდით, ანუ ბინებს რაღაც ერთი გადაწყვეტილება გვაქვს და მანამდე თქვა ძირითადად ჩვენი კლიენტები არიან დასავლური ქვეყნებიდან, ასე ამერიკა, კანადა, ევროპა 80% და 20% არის თქვა ისრაელი, თურქეთი. ესეც იყო რაოდენობაში ეს ადამიანები, ვინც ყიდულობენ და ეძებენ. მაგრამ ესეც ჩვენი არგანიზაცია საინვესტიციო თარი ხა სულ ამ წელს შევასრულეთ დაახლოებით 20-მდე ის შეთანხმება, ხო, და 20 ბინა გვაქვს თქვა ამ წელს ყიდული, მაგრამ ეს არის სულ ის ხალხი, ვინც ეძებს ამას საინვესტიციოდ, სულ პროცესი არის ახალი ბინის ძებნა. ჩვენ ესე თქვა პირდაპირ ჩვენ მარკეტინგს არ ვაწარმოებთ თანამშრომლობთ ისეთ კომპანიებთან, ვინც თქვა აგროვებენ ამ ინვესტორებს და მე თავაზობენ თქვა სერვისებს და მათ ვაწვით უკვე თბილისზე შემდგარ ინფორმაციას და ძირითადად ჩვენი მომხმარებელი უყურებს უკუგებას ინვესტიციაზე, რაც საკმაოდ ნორმალურია და თქვა მანამდე შარშან ვინც შეიძლება ქონება, მათ უკვე შეძლეს რომ ამ ფასების დისკალზე უკვე გაყიდეს და თქვა სხვა ქონებებზე დაიწყეს ფიქრი და ერთმანეთს ეუბნება და ცელდება. ხოლოს ბათუმსა ეს ჩვენს ნაწილში ინვესტიციაზე უკუგება ყველაზე კარგი აქვს თბილის და იმუბნებს სადაც ჩვენ მუშაობთ, ეს აი ძველი თბილისი, ხო, და უფრო ისეთი ტურისტული უბნები. აი რა ტიპის საფასო სეგმენტში ეძებენ? რამდენს ხარჯავენ? რა ფასად ყიდულობენ საქართველოში უძრავ ქონებას თქვენი სეგმენტი, ვისაც ეთანხმება? აი ძირითადად მაინც უფრო დიდი ნაწილი, რადგან ეს 100,000-ის რეზიდენტობაც მოყვეთ, თუ 100,000 არის ისეთი საშუალო ფასი, მაგრამ არიან ასევე აი 140-დან ყველაზე მაქსიმუმ 180,000 არის, რაც ქონი. თემურსაც მინდა რომ ვკითხო, SS.GE-ზე შემოსვლელი დღიურად თუ შეგვიძლია მონაცემების მოყვანა, რამდენი ადამიანი შემოდის თქვენს საიტზე ბინისაძებნელად და მათგან რამდენი ადგილობრივი, რამდენი უცხო ქვეყნებიდან და საიდან ხდება, სად არიან ეს, სად არის ეს უცხო ქვეყანა? მოგესალმებით და პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. რა შეეხება თქვენ კითხვას, ყოველ დღიურად ჩვენს საიტზე ფიქსირდება საშუალოდ 10,000-მდე უცხოეთი და შემოსული ვიზიტორები, რომელიც დაახლოებით რა წილია, საერთო რაოდენობის, რამდენი პროცენტი შეიძლება? ზოგადად ერთი თვის ჭრილზე თუ ვისაუბრებთ, უცხოეთი და შემოსული ვიზიტორები არიან 13-დან 15%-მდე ყოველ თვიურად, სტაბილურად არის ხოლმე. რო შევადაროთ ორი წლის წინაც რაც ხდებოდა, სტაბილურად რჩება ეს მონაცემები. იცვლება თუ არა, თუ გაქვთ რაიმე ანალიტიკა, რომელი ქვეყნებიდან არის ეს 13-დან 13%-მდე, რომელი ქვეყნის მოქალაქეები აქტიურობენ? ყოველთვის ცვალებადია ხოლმე, თუმცა ტოპ პოზიციები უცვლელია ხოლმე. ორი წლის განმავლობაში ჩვენ საიტზე დაფიქსირდა, რომ რუსეთი არის საქართველოს შემდეგ პირველ ადგილას, მეორე არის გერმანია და დიდი ბრიტანეთი და იტალია ყოველთვის არის ხოლმე ტოპ 5-ში ხოლმე. როგორ ხდება, გაქვთ თუ არა რაიმე ინფორმაცია შემოსვლის შემდეგ თანამშრომლობა როგორ გრძელდება, ვის უკავშირდებიან და აი ამ მიმართულებით შემდგომი ურთიერთობის გაგრძელება რა არის? რადგან ჩვენ ვართ SS.GE განცხადებების საიტი, ჩვენ მთავარი მიზანი არის რომ მივაწოდოთ ინფორმაცია და მაქსიმალურად გავავრცელოთ ეს ინფორმაცია და არ ვიცით ხოლმე შემდეგ რითი მთავრდება ხოლმე. თუმცა შემოსული მესიჯებიდან მომხმარებლებისგან შეგვიძლია თქვა თამამად რომ კმაყოფილები არიან და ჩვენ მისიას ვასრულებთ მაქსიმალურად. ისინი ეძებენ საცხოვრებელ ბინებს, უმეტესად ეძებენ, არ ვიცი, კერძო სახლებს, მიწისნაკვეთებს და მით უმეტეს თქვენი ბოლო ანალიტიკიდანაც შანს რომ ძალიან გაიზარდა იმ ადამიანების რიცხვი, ვინც ეძებს უძრავ ქონებას, ოღონდ ამ შემთხვევაში კერძო სახლების მიმართულებით. აი უცხოელების შემთხვევაში როგორია ეს ინტერესი? რა შეეხება უცხოეთიდან შემოსულ ვიზიტორებს, ინტერესი ნაწილდება თბილისზე და ბათუმზე და ინტერესი ასევე არის ბინის ყიდვა და გაქირავება. ნიკა, როგორია ინტერესი Airbnb-ს შემთხვევაში? თუ იცვლება ამ მიმართულებით, ვინ საქართველოში ქირავს ბინებს, ინტერესი თქვათ და რაღაცა განსხვავებული ხელშესახებით სრულებები თუ გაქვს? აი ეხლა შედარებით სტაბილურად მიდის თქვა სხვა ბაზესთან მიმართებაში, იმიტომ რომ ზოგადად ამ ომის ფაქტორმაც თავიდან იმოქმედა ეს ბუმივით, მე ეს ხალხი გადავიდა გრძელვადიან გაქირავებაზე და ეს ჩვენი მიმართულება თქვა Airbnb-ს სექტორი უფრო დასტაბილურდა, ბევრი ბინა გავიდა თქვა ამ გაქირავებაზე.
გავიდნენ რამაც ცოტა გააჯანსაღა ჩვენი მიმართულება და ეხლაც რაღაც ჯამში დალისტული დღეისათვის. ეხლა თუ აწვდები ეხლა ზუსტად აღარ მახსოვს მაგრამ ამბების იყო 17000 ჩამოსულია თითქმის 11-12000 ფაგებს ზუსტად არ გადამოწმებია სადღაც ამ რაოდენობის ბინებია რაც ქირავდება და ეხლა ნუ თუ გავითვალისწინებთ ეხლა იწყება თქვა ამ მიმართულების სეზონი აი პროცენტულად ამატებაც არის ხოლმე სეზონების მიხედვით ესეც კი მიყვება ჩვეულებრივ კანონზომიერ მონაცემებს. და საქართველოს შემთხვევაში საკმარისია ამ შემთხვევაში 10-11000 ბინა თუ ბევრია ძალიან მიწოდება ბევრად მეტი არის საქართველოში ყველა რეგიონში ბათუმშიც მაგალითად საინვესტიციო იმიტომ არ არის ჩვენთვის თქვათ მომხიბლელი რომ იმდენი ბინა შენდება და ეს კორპუსები რომ ემატება თქვათ ყოველწლიურად ბაზარი იზრდება მიწოდება იზრდება და გაქირავების ფასები ჩამოდის ქვევით შესაბამისად ეგ აფუჭებს ზოგადად ამ გაქირავების ნაწილს ჩვენს მიმართულებას თორე ისე ხო ისე ხალხახათ სხვა სურათი გვაქვს ქვეყნების მიხედვით ხომ არ შეცვლა რაიმე ინტერესის კუთხით დღესდღეობით ვინ არის ვინც თქვათ ქირავს რა მიზნებით და დატვირთულობის კოეფიციენტი როგორია დატვირთულობის კოეფიციენტი ჩვენს შემთხვევაში საერთოდ არ არის თქვათ პრობლემა და გამოწვევა იმიტომ რომ ფასი არ რეგულირებს დატვირთულობას თუ არ ქირავდება ბინა ფასს დაკლებით ყოველ შეიძლება გაქირავებას რაც შეიძლება რაც შეეხება ვიზიტორების ელონებას ნუ ტოპ პოზიციაზე ყოველთვის რუსეთია რაოდენობით ვინ შემოდის ქირავით 1000 დოს არასულა და 10-ულში არის ჩვენს მიმართულებაში და იმ ბინებში რომელსაც ჩვენ ვაქირავთ ძირითადად ევროპული ქვეყნებიდან პოსტსაბჭოთა სივრციდან დიდი ესეთი ცვლილებები არ აქვს. ღამების რაოდენობის მიხედვით ხომ არ არის რაიმე ცვლილება რამდენი? აი ღამების რაოდენობის ცვლილება იყო დასაწყისში თქვენ წინაზე სულიყავით თქვენთანაც თუ თქვა უფრო დიდი იყო ეს დარჩენების ღამის გათევის დღე ანუ 10 დღე იყო საშუალო ეხლა ისევ დაბრუნდა და 4-5 დღეზე არის თითო ვიზიტი. მეორე ნაწილში მედიანას მიმართულებით, რაზეც საუბრობდით, 20-მდე ბინა გავყიდოთ, თქვით, რამდენად აი რა ტიპის გადაწყობა ან ცვლილებებია საჭირო იმის რომ უფრო მეტად ახალისებული იყოს ან რა ტიპის პრობლემებს აწყდებით ამ ურთიერთობების ნაწილში, როცა აი ეს სიმართლე გითხრათ, ჩვენც ახლა ძალიან ისე არ მინდა რომ თავის ქებად გამოგვიდეს, მაგრამ მედიანად შექმნა ამ გამოცდილება, რაც ქონდა ვიჰოსტით და ვინც აკეთებს ინვესტიციას, მათთვის კომფორტია პირველივე ნაბიჯიდან, თქვა დიზაინიდან რემონტია, ყველაფერს უსრულებთ, ისე რომ ადამიანის აქ ყოფნა ფიზიკურად ჩართულობა არ არის მათთვის საჭირო და პირიქით ეს ახალი მომხმარებლებიც მოდიან უკვე ძველების რეკომენდაციით ძირითადად და ეს ჯგუფები ვინც შემოდის ჩვენთან ჯერჯერობით ისე მიდიოდა და იმედია მომავალშიც გავაგზავნოთ თუ არიან კმაყოფილები რაც აღნიშნა ეს თქვა სანდო პარტნიორი ამ ნაწილში ვცდილობთ ეს მისია შევასრულოთ ისე რომ კარგად ხო გიორგი თუ შეგვიძლია თქვა არ ვიცი გასული 5 წლის მაგალითზე დაყნო თქვა 5 წლის წინ როგორი იყო ეს მომართვიანობა ინტერესი ციფრულ სამყაროში ასე თქვა უძრავი ქონების მოსერჩვის ამბავი და დღეს როგორი აი რაიმე ტიპის ძირეული ცვლილებები თუ განიცადა ამ ხრი ბაზარზე კარგი კითხვა ერთი დეტალი მინდა დავამატო მაგალითად ამერიკა ბევრჯერ უახსენეთ და ასე თქვა ძალიან ესეთი კარგი საინვესტიციო შეიძლება იყოს ჩვენთვის ხო ქვეყნისთვის. იქ არის სხვადასხვა პლატფორმები აქტიური. დღესდღეობით დღევანდელი ნათქვამი შესაძლებელია ძალიან ადრეულადაც ითვლებოდეს, მაგალითად TikTok-ი, მაგრამ იქ უკვე თაობა Gen-Z-ის, ესე ძალიან ესე პოპულარული გახდა ეს თაობა ბოლო პერიოდში და ძალიან კარგია. ეს თაობა უკვე ნაკლებად გუგლავს. უკვე ეძებს TikTok-ში. შესაბამისად, ეს თაობა არის ის, რომელიც დიახ, ეს თაობა არის, რომელიც უკვე დღეს ხვალ ეკონომიკაში დიდ როლს ითამაშებს. შესაბამისად, არის თავარი, რომ მოერგოს და მოერგოთ მთლიანად იმ გამოწვევებს, რაც სურთ მათ და აი ცვლილებაზე შემიძლია თქვა ის, რომ უფრო მეტად პლატფორმები შემოდის ახლა. ეხლა დღეს საუბრობთ უკვე ხელოვნურ ინტელექტზე და საუბრობთ, რომ ეს მიმართულება, რომელიც ჩვენთვის ასე თუ ისე უკვე ძველია, მაგრამ ამ ძველშიც კიდევ ძალიან ბევრი სიახლეა, კიდევ ახალი ნიუანსები და ახალი დეტალები ემატება. ამიტომ ერთი დეტალი, რის თქმა შემიძლია არის ის, რომ მუდმივად, აი, უნდა ეცადნონ და უნდა იყოს კომუნიკაცია პირდაპირ და უნდა იყოს რაღაც უხილავი კედლის ნგრევა და გამოყენება პლატფორმის შეხედვა სხვა თვალით საერთოდ, რომ ჩვენ გავიდეთ, გავცდეთ იმ რეალობას, მაგალითად, რასაც საუბრობთ, რომ ჩვენი, ასე რომ ვთქვათ, რაღაც კი რუსეთი, ოკეი, შემოდის, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა სტაბილური ინვესტორები და სტაბილური ინვესტორები. ანუ რუსეთი შემოდის, იმიტომ რომ მარტივია, ცნობადობა დიდია და მათ თქვათ არ ჭირდება შეიძლება TikTok-ი და ასე შემდეგ. რა უშლით, როგორ ფიქრობთ, ქართულ კომპანიებს ხელს სურვილი, თქვათ, არ ვიცი, ტექნოლოგიები ვერ დაწევა იმ მოვლენებისადმი, რაც ხდება ციფრულ სამყაროში, თუ მთავარი გამოწვევა რა თუ ინტერესის სფერო შეიძლება არ იყოს, თქვათ, მათთვის რომელიმე ევროპული კომპანიის. უფრო მე ვიტყვი, რომ რაოდენობა
ბევრი რო იყოს, კარგი იქნება. თორე რა თქმა უნდა არის და რა თქმა უნდა მუშაობა მიძნევისურვებდი და ზუსტად ჩვენ როცა საუბრობდით და მე როცა კიდევ ერთხელ გადავხედავ მეთქი ძირეულად ნახავ კლუბების ნაწილს ამ კლუბის საიტებიდან, ნახე ოღონდ ვისურვებდი უფრო ბევრს. შესაბამისად იჯერონ, ირწმუნონ და თავი მეორე ნაწილი რაც არის კიდევ რო საინვესტიციო მშენებლობასა და საცხოვრებელ, მოდი ეს დავარქვათ არც ტერმინოლოგიურად რამდენად სწორად ვიძახი, განსხვავების წილი მაინც საინვესტიციო ნაკლებია. ჩანს ეს ნაწილი უფრო მეტად მიდის საცხოვრებელი პრინციპით. და ანუ საცხოვრებელი პრინციპი მაინც გათვლილია ადგილობრივზე, ემიგრანტზე და შესაბამისად ისინიც ინვესტიციის მიმართულებით ესეთ აქტივობებში ნაკლებად, ხო? უფრო მეტად ეძებენ ისეთ დეტალებს, სადაც ჭყალებში კომპანია მოუგვარებს ამ პრობლემას, გაქირავების სხვადასხვა დეტალებს, რომელსაც ბოლო პერიოდში აქტიურად ხედავთ რომ მოდის, მაგრამ იმიტომ რომ ეს ნაწილიც განვითარდეს წინ წავიდეს, უფრო მეტად მოსამატებელია ესეთი ტიპის მშენებლობები. რეალურად ნიშა არსებობს და არის პოტენციალი იმისა, რომ ეს იყოს ათვისებული. მადლობა გიორგი და ბოლოს თემურს მინდა უკითხო, გარდა უცხოელობისა ძალიან გაიზარდა ზოგადად მოთხოვნა და ინტერესი უძრავი ქონებისადმი. ჯამურად რა რიცხვებს აჩვენებს SS.GE-ის მონაცემები, როგორია დღიურად შემოსული რაოდენობა მთელი ზოგადად როგორც საქართველოს ისე უცხოელობის მიმართულებით და რამდენად კიდევ ზრდის ტენდენციას ინარჩუნებს ეს ყველაფერი 2023 პირველ კვარტალში. პირველ კვარტალმა გვაჩვენა, რომ ყოველ თვე ინტერესი ნამდვილად იზრდება და როცა იყო ხოლმე მაჩვენებელი 1 მილიონი უნიკალური ვიზიტორი, ეს რიცხვი იზრდება ყოველ დღიურად. განცხადებების რაოდენობაც იზრდება და თავისთავად ინტერესიც არის და აქედან გამომდინარე ტენდენცია დავაფიქსირეთ, რომ ყველაფერი გაიზრდება და გადიდდება, ასე ვთქვათ. მადლობა, მადლობა საინტერესო საუბრისთვის სტუდიაში სტუმრობისთვის ნიკა ანჯაფარიძე, კომპანია მედიანას დამფუძნებელი, გიორგი კენჭუაშვილი, მარკეტინგული სააგენტო, მავერიკის დამფუძნებელი და თემურ ებიტაშვილი SS.GE-ის წარმომადგენელი. სტუმრობდნენ